ამ ეტაპისთვის ჩვენ დავსვით ის კითხვები, რაც არსებობს, არ ვიცით როდის, არ ვიცით რომელი. არის თუ არა ლოგიკური ეს კითხვები, ჩვენ უკვე არის დრო თუ არა, რომ ვიცოდეთ, რაღაც მონახაზი მაინც სად მოქმედებს და ოპერირებს საქართველოს. Ну, расაკვირველი ეს ინფორმაცია ალბათ უნდა ვიცოდეთ და უფრო მეტად დეტალურად ეს ასორველი იქნებოდა ამ ეტაპზე, ხა, როდესაც უკვე სოფლიოში 44 მილიონი ვაქცინის დოზა უკვე გამოყენებულია. სამწუხაროდ ეს ძალიან არათანაბრად არის განაწილებული. ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმა გუშინამ ყველაფერს ძალიან მორალური კრიზისი და მორალური მარცხი უწოდა ის, რაც ხდება, როდესაც განვითარებული ქვეყნების მოსახლეობის უდიდესი ნაწილი იცრება და მათ პირდებია, რომ აუცილებლა ზაფხულამდე ყველას ექნება ხელმისაწვდომობა, მაშინ როდესაც აფრიკის ქვეყნებში 25 დოზა მარტო გაგზავნილი განას მაგალითი დაასახელა. ამიტომ ეს სერიოზული პრობლემა ჩვენი ტიპის ქვეყნებისთვის ვაქცინის მოპოვების საკითხი. თუმცა ეს ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს, ბუნებრივია, გვაძლევს რაღაც ტიპის მსჯელობის საფუძველს. დოკუმენტი, რომელიც ვაქცინების სამოქმედო გეგმის სახელით არის ცნობილი და გამოქვეყნდება ალბათ ერთ-ერთ ნაწილში. პრიორიტეტების განსაზღვრის ნაწილში მეც ვიყავი ჩართული როგორც ერთ-ერთი მონაწილე და იქ არის დეტალურად აღწერილი ამა თუ იმ ვაქცინის დოზ რა სცენარი აქვს ქვეყანას. ანუ ეს საკმაოდ ისეთი რთული, არც თუ ისე ასე ვთქვათ მარტივი დოკუმენტია, სადაც ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მუშაობა ჩანს, რაც გაწია ჩვენმა სახელმწიფომ. და ამ შემთხვევაში ხა მე ვხედავ ორ ძირითად ნაწილს. ერთის მხრივ, თუ ჩვენი ქვეყანა გააკეთებს აქცენტს ისეთი ტიპის ვაქცინაზე, რომლის ლოჯისტიკა ძალიან რთულია, მაგალითად Pfizer-ის და მისნად დავისახავთ, რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ჩვენ ამით ავცრათ, ეს შეიძლება ვერ მოხერხდეს 2025 წელს. და მეორე მხრივ, თუ გავაკეთებთ ისეთ აქცენტს, რომელიც იქნება შედარებით დაბალი რეპუტაციის ვაქცინა, ანუ ჩინურ ვაქცინაზე აქვს საუბარი, ამან შეიძლება იმუნიზაციის პროგრამა ძალიან დაარტყას, იმიტომ დამყოლობა მოსახლეობის იქნება ძალიან დაბალი. ამიტომ ჩვენ რაღაც შვალედი უნდა ვიპოვოთ ისეთი, რომ მაქსიმალური აქცენტი გაკეთდეს ვაქცინებს, რომელსაც მარტივად გადავანაწილებთ, ეს არის 2-დან 8 გრადუსამდე და ვაქცინები, რომლებიც ამ შემთხვევაში მარტივად იქნება ჩვენთვის მოსაპოვებელი. ბენზინი, აი საინტერესო არის კიდევ ერთი საკითხი, თქვათ ლოჯისტიკური ნაწილი ეს გასაგებია, მაგრამ აი თქვათ Pfizer-სა და ჩინურ ვაქცინას შორის ხარისხობრივად რა განსხვავებაზეა ლაპარაკი? ხარისხობრივი განსხვავების კრიტერიუმები ვაქცინების წარმოების დროს ნებისმიერი, თქვათ, მაღალი სტანდარტის ვაქცინის დროს არის პრეკლინიკური კვლევა, პირველი, მეორე და მესამე ფაზის კვლევა. თუ ეს სტანდარტი ვაქცინას გავლილი არ აქვს, საერთოდ განსახილველად არ მიიღებს ამერიკის წამლისა და საკვების სააგენტო, არც ევროპის მედიკამენტთა სააგენტო და არც ერთი სერიოზული მარეგულირებელი. მე მგონი, არც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია. ამიტომ მსგავსი ტიპის კვლევებს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია თხოვს პირდაპირ, რომ გამოაგზავნეთ ჩვენთან. თუ თქვენ გაქვთ ვაქცინა, გამოაგზავნეთ, თუ შეიძლება სწრაფად დოკუმენტაცია. ამიტომ თუ ამ კრიტერიუმებს არ დააკმაყოფილებს, სავარაუდოდ COVAX-ის პლატფორმაზე მსგავსი ტიპის შეუსწავლელი ბოლომდე ვაქცინები ვერ განთავსდება. ამიტომ ჩინურ ვაქცინებს და მიმართებაში მე ძალიან სკეპტიკურად ვარ განწყობილი.